ინფორმაციამ გაჟონა და ჩვენ გავარკვიეთ. სავარაუდო კორუფციის ფაქტი იმერეთში. ვინ წეიღო, ვინ მეიტანა, რა ის გულობისა დეიარებოდა. ამ ყველაფერს ზუსტად 5 წუთში, რა ვარც შენ მემიყურებ, ისე მოგიყვები. მიზარომე, საზოგადოების ინტერესი ძალზე დიდია. ჟეს, 22 საათზე. ერთი ხელით გირიგდები, მეორე გირიგდები. დღეს ქალაქში K-pop-ი აღერთა? დანე. მეგობრობის და ინვესტიციის ხმა შემომესხა. ხმას გამომხები და აქ მომიყვანა. წარმოგიდგები თქვენი მონადაბორჩილი, ვოლდამირ სულთან ჯალალედინ კახაძე. ებიც რა საშინელება, რა მას არჯობდა ისევ პლაცკარტით წავსულიყავი. ნუ წამობლასკარგე. დღეს 22 საათზე კომედი შოუ რუსთავიორზე.